ხო, ჩაგი გფეგრევე. აბა მეგობრებო, ესე იგი საცრაფოდ უნდა დავგეგმოთ გადაცემა, რადგან ის საუკეთესო გამოვიდეს. მომახსენეთ რა ხდება ქვეყანაში, აქტუალური. ანუ ნიუსია ახალი, მოდის კვირეული ეწყობა, თბილისში ქართველი დიზაინერები აწყობენ. მოდის კვირეული პურს არ გვაჭმევს. ევროპის ჩემპიონატზე რო გავაკეთოთ, მთელი საქართველო ფეხბურთს უყურებს ახლა. ფეხბურთი არც წვაც დაწვავს, და არც შამფურს, რაიმე უფრო სკანდალური ჭირდება. იცი რა ვიფიქრე სკანდალურზე, მიშა სააკაშვილის ჩამოსვლა იქნება ბომბა. კარგია, გააკეთეთ სიუჟეტი, რომ სააკაშვილის საქართველოს შემოსვლას აი რწმეთოვანი გზით გეგმავს. მე ჩავინიშნე. კარგია. ისე ოთარ, რა საჭირო ამდენი ინტრიგა? ეხლა შენ კარგად მომისმინე ვაჟბატონო. ინტრიგა ძველბერძნული სიტყვაა და ქართულად რეიტინგს ნიშნავს. რეიტინგი თავისთავად ნიშნავს ხელფას, რომელსაც შენ ყოველთვის ბოლოს ჯიბეში იტყაპუნებ. ასე რომ გაჩვდი და იმუშავე შე, ჩაჩნის ოროსანო. კარგით, რა შეიძლება კიდე? ოთარ, ასაკეთებ, ოთარ. რა შეიძლება? რა? აი მეხელი ოთარ. ბოდიში მერაბ არ მახსოვდა რომ ავტოგალამში ჩაგამონდაჟე. ეხლა მოგეშვენებ. აუ ჰაერი შემოუშვია. იყოს ჰაერი, ესეც ჰაერი. მადლობა. გაიხარე. ასევე რა მაინტერესებს ერთი ძამით. ბექარიონ გამომხედე. არა, ასე არ ვარგა. ეხლა შენ გამომხედე. მე. ესეც არ ვარგა. გასაკეთებ. რას ქვიარას ვაკეთებ? თვის ბოლოს ჩინოვნიკები ხვდებიან ერთმანეთს რესტორანში და რომელიმე თქვენგანი აუცილებლად ამ საფერფლეში უნდა ჩაგამონდაჟოთ. და ის დაიმახსოვრე. ოთარ, ბოდიში რომ გატუხებ, შენი ბოტახები ჩამოვიდა. შემოიყვანეთ. შემოვიყვანდი, მაგრამ მესაზღვრე დაკბინა და წინასწარი დაკავების იზოლატორშია. ძალიან კარგი, ესე იგი სიუჟეტის სახელი მაქვს. უბრალოდ გაუგებრობა თუ ბოტასის შურიზიება. ჩაიწერე შე ბრჯულძაღლო. კიდევ რაღაც უნდა გითხრა ოთარ. გისმენ. შენი მეორე ბოტასი არის ძალიან მოწყენილი. და აჭამეთ მას? ვაჭამე, მაგრამ მარცხენა ბოტასი მაინც ძალიან მოწყენილია. გარგით, მაშინ ახლა ესე მოიკეცეთ. მას ჩაუვთეთ კონდიციონერი, ალბათ ცხელა და როცა გაგრილდება, მოიხოდება. კარგი. ესე იგი, მეგობრებო, ბოდიში, ბოდიში, მირეკავე. დიახ, გისმენთ? როდის ნახავ? სად ნახავ? სად წავიდეთ? აი ახლა ამცალია და ცოტა ხანში დაგირეკავ პატარავ. და სანამ დაგირეკავ ტოლი ნახე, კოჭი გააგორე. ბოდიშით მიიყავდა. მშვიდობა უბრალოდ ჩემი ლოვე მირეკავდა და მას ცოტა ხანში გადაურეკავ. და ასევე ერთი თხოვნა უნდა მაქვს თქვენთან. შეიძლება რომ რომელიმე თქვენგანთან დღეს ღამით დავრჩე? შეიძლება, მაგრამ რა ხდება? ბებია ჩემი გამომიჭირე კორუფციაში და არ მინდა რომ სახლში მივიდე. მას მუტაკაში ვიყობე თანხა და ძალიან მაინტერესებს სად იშოვა, როგორ იშოვა, რა გზით მოიპოვა. პენსია თუ უბრალოდ ნარკორეალიზაცია? ამ ყველაფერს მე ძალიან მალე გავარკვევ. ეხლა რა შეეხება აი ამ ვაშლს? ეს ვაშლი აუცილებლა თვის ბოლომდე საკრებულოში უნდა მოხდეს, რადგან აქ ჩემი ჟურნალის გამომძიებელი ნათია ცეკოვა ჩავამონდაჟე. ნათია, როგორ გესმის ჩემი? კარგად მესმის ოთარ? წარმატებები. ბოდიში ისე მიიყვანე. დიახ, გისმენთ. გამარჯობა, კაკონი ქაბაძის მშობელი ვარ და ჩემი შვილი 4 დღეა სახლში არ მოსულა. აა, თქვენ ჩემი გამომძიებელი ჟურნალისტის კაკონი ქაბაძის დედა ხართ. ქალბატონო თამილ არ ინერვიულოთ, რადგან თქვენი შვილი ერთადი ჩინოვნიკის სახლში, მაცივარში, კერძოდ კი საყინულეში, საოჯახო ნაკინში ჩავამონტაჟეთ და ის რამოდენიმე დღეში გავხვდება და სახლში დაგიბრუნდებათ. გაიხარეთ ბატონო ოთარ. გაიხარეთ ის გულო ჟიგულო, კარგი შვილი დედის გულის ვარდიაო. ნახონდის. კარგი, კიდევ შეიძლება. რასაკეთებ შე ამეთვისტო? თავი გადმოწი და პირი გააკე. ნათია გამაგდი. ნათია როგორ ხარ? ნათია ხმაგამეცი. ვაშლში ვარ ისევ ოთარ. კიდევ კარგი გადავრჩით. ეხლა გადაყლაპე. ესე იგი, რა მინდა ეხლა ამ ვაშლს, რომელიც ჩაგმეჩილია, არავინ ხელს არ მოკიდებს, ამიტომაც ეხლა ეს ვაშლი სასწრაფოდ ვაშლატამაში გადაამონტაჟეთ. და ასევე თქვენთან მაქვს ერთი დავალება, რომელიც სასწრაფოდ 15 წუთში უნდა გამერკვიოთ. გაიგე თუ რა კავშირი აქვს ჯგუფ ბანს ავტობანთან და ასევე ტაში ბიჭო გიორგუნა არ გოუშვა ებოშუნა. სასწრაფოდ ჩადით ამ ბროლაურში და კითხეთ ებოშუნას, რატო არ გოუშვეს. გასაგებია? ძალიან კარგი. სკანდალების დისტრიბუტორია მოსული და დავიტოვოთ რამე. რა სკანდალები აქვს? ჩინოვნიკის кейფი აქვს კომენდანტის დროს. ეს სკანდალი არ მინდა, უთხარი რომ წაიღოს მაგ ჩაჩნის ოროსანა. ძალიან კარგი. კარგი მეგობრებო, კარგი მეგობრებო, რა შეიძლება? ერთი ჯამით. ოთარ, გამარჯობა, ოთარ. გამარჯობა, ძმობილო. მიცანე ოთარ. პერიკუშკენ მიქნია და ვერ გიცანი. ბიჭო, 2000 ლარი რო წაიღე და წახვედი, მაშინ ხო კარგად ცნობდი, ჰა? რატომ წავიღე 2000 ლარი? რისთვის და რისი გულისთვის? აი, ეხლა გამახსენდით. გაგახსენდი, ხო? ხო და ფული მოვიდეს, ბიჭო.
ფული მოუვიდეს, თორე მოგაჭამეს აცტუხი, გაიგეშე? ეხლა შენ კარგად მომისვინე ბრატ, აქ მოიწიე და აი ამ ადგილას ჩავჯდეთ. მადლი. დავიწყოთ იმითი, რომ სამსახურში მოვარდნა და ხომ აღალი საუბარი, მაი არაა სწორი საქციელი. მერე მეორე მე შენ გითხარი, რომ თანხას ზუსტად ორ თვეში დაგიბრუნებდი და შენ თუ ჩემი არ გჯერა და ესე იგი შენ ჩემი კაცობის არ გჯერა, მე შემიძლია რომ შენ პადლეცია გარტყა და სანამ ეს ყველაფერი გავაკეთე, ეხლა ექსკლუზიურად ტრაკი დააყენე და მოძუძგე აქედან. ბოდიში ფადმოთა. ბოდიში რომ აფთიაქ შეხიდებოდეს, წამალი იქნებოდა. ეხლა მე ვე აკაურობა არ მომიშალეს ნერვები. ერთი წამით SMS-ი მომივიდა. ერიჰა, ამას ნამდვილად არ ველოდი. მარიამ ნახე რა წერია SMS-ში. ის სკანდალური SMS-ია. შაქარი 1 კილოგრამი 79 დეტრი, ტყემალი 2 კილოგრამი 75 დეტრი. ბავშვის საფენი ერთი შეკრა 15 ლარი. ოთარ, ეს არის ერთ-ერთი მაღაზიის აქცია, არანაირი სკანდალი. დამშვიდდი. ვაუ, მე კიდე მეგონა რომ ინფორმაცია გაჟონა. კარგი არა უშას, მაგრამ ამ ნერვიულობაში ძალიან მომშვიდე ეხლა. თქვენი არ ვიცი, რა მე თუ არ გამოვიძახე, კუჭი ფინკერს მიკეთებს. რესტორანი ნაძვები გისმენთ? გამარჯობა, ესე იგი რა მინდა შეგიკვეთოთ? გამიტიშა, სავარაუდოდ მას გონია რომ მის რესტორანზე რაიმე სიუჟეტს ვაკეთებ და არ მელაპარაკება, ამიტომაც ტაქტიკა უნდა შევცვალო. რესტორანი ნაძვები გისმენთ? გამარჯობა, რაღაც შეგვეთა მინდა. დიახ, ისმენთ? როგორც იქნა. ესე იგი ინფორმაცია მგაჟონა რომ თქვენ გაქვთ მიტანი სერვისი და დღეს 22 საათზე ბელიაშვილის 10-ში სასწრაფოდ მინდა გამომიგზავნოთ ექსკლუზიურად და სკანდალურად 3 წიწაკით გაძეცგილი შაურმა. თანხას ქეშად გადავიხდი, ჯიგარო. კარგი, შეგვეთა მიღებული. გეუბნებით. როგორ შეიძლება რა სიუჟეტი გააკეთეთ რა ბატონო და კარგი, ასე რა ები ილაპარაკეთ? უარგუმენტო რაღაცები ისაუბრეთ ჩვენ, როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა? უკაცრავად თქვენ ბატონი დომეტი ბძანდები. დიახ. ბეკარიონ მომაწოდე ჰალსტუხი. ეს ჰალსტუხი ხომ არ გეცნობა, ვაჟ ბატონო? საიდან ქონდა ჩემი ეგაცო? როცა თქვენ შეხვედრაზე იყავით, ჩემი პატარა გამამძიებელი ჟურნალისტი აი ამ ჰალსტუხში ჩავამონტაჟი და მან ყველაფერი თავისი ყურით მოისმინა. კაიკაც, როგორ ჩამალევე მოვიხსენი და გავატანე მძღოლზე, როგორ ჩამონტაჟეთ? მეცინება. როცა თქვენ ეს ჰალსტუხი თქვენს მძღოლს გაატანეთ, ჩემმა ჟურნალისტმა ისქესა და სუფრაზე ცხელებს შემოყვა. აპიტომ ახლა აქედან გამძანდი და ჩაილული სასამართლოში. ვერსად ვერ მიჩილე. სასამართლოში გიჩილე. დიქშახდავით კვალიტეტური დაკავება, ნერვები მომიშალეს, უკვე აღარ შემიძლია. რამენი უსი ხომ აღარ რომ დამშვი? მე მაქვს ნამდვილი სკანდალი. გისმენ? რუსთაველის თეატრი მიემგზავრება მოსკოვში ფესტივალს. კარგია, გავაკეთოთ სიუჟეტი ტყის უკანონო ჭრაზე. ტყის ტყე რა შოშია? ეხლა შენ კარგად მომისმინე შენ ტუგადუნო. როცა რუსთაველის თეატრი აქედან წავა, ჩვენ მათ უკან მოსაბრუნებელ გზაზე გაუშენებთ ტყეს. უკან დაბრუნებისას, როცა მათ ტყე დახვდებათ, ისინი აუცილებლად დაიწყებენ ამ ტყის გაჩეხვას და სწორედ ამ დროს მე გავაკეთებ განცხადებას, რომ რუსთაველის თეატრი ტყის მასივს უკანონოდ ჩეხს. ბრავო. ბრავო, მაგრა. ბრავო, მაგრა. ეს ყველაფერი ამყარა და რამე უფრო სკანდალური თუ არ მოიპოვეთ? გავგიჟდები, გავგიჟდები, ნამდვილად გავგიჟდები. ოთარა ვარ მგელაძეო, ერთი შენ და ერთი მეო. რაღაცა უნდა მოიწი და ხო ახლა. ცუდა თავი რომ ვაგდენას პაროდიას ვაგდო. არა, ჰაერზე გავიდი. რა გომასმე? გამიჯე, რა გომასმე? ცოტა ხანი გაიცო. ჩაყვაპე, ჰაერი ჩაყვაპე.